მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთში ტურიზმის განვითარების მიზნით ახალი რეგიონული IP იქმნება. დღეს ჩვენ ამ ახალი IP-ის მიზნებსა და მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის ადმინისტრაციაში მუნიციპალიტეტებთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ეკა ორჯონიკიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ტურისტული დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია, ასე ვთქვია ახლა IP-ს, რომელიც იქმნება, დასამახსოვრებლად ცოტა რთული იყო, ამიტომ ამოვიწერე, საიდან გაჩნდა, მოდი თავიდან რომ დავიწყოთ, საიდან გაჩნდა ამ IP-ს შექმნის იდეა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიხარია, რომ ესე აქტიურად თანამშრომლობთ. ეს გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ესეთი IP-ები და ესეთი ორგანიზაციები ევროპაში უკვე წლები აპრობირებულია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვისაც დამეთანხმებით. ანუ დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია, რომელიც აი DMO ესე მოიხსენიებენ, დიახ, ჩვენთან მოიცავს ერთდროულად სახელმწიფოს, კერძო სექტორს და არასამთავრობო ორგანიზაციებს. აქედან გამომდინარეც არის მნიშვნელოვანი. ეს რას ნიშნავს? ანუ ეს ორგანიზაცია აკავშირებს, კოორდინაციას და მენეჯმენტს უწევს ყველა იმ ელემენტს, რომელიც აი დანიშნულების ადგილს წარმოადგენს. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს სამცხე-ჯავახეთის რეგიონზე. უპირატესობა რა მოაქვს ახლა ამ ორგანიზაციას, ხო? რა თქმა უნდა, განვითარდეს ტურისტული ლოკაციები, უფრო მოიზიდოს უფრო მეტი ტურისტი. ხშირად ჩვენ გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ ტურისტი სულ ერთია, ეს ადგილობრივია თუ შემოსული ტურისტია, ვთქვათ, მოდის, მოინახულებს რაბაც და ბრუნდება უკან. ამიტომ აქ უნდა მოხდეს ჩაბმა 6-ვე მუნიციპალიტეტში არსებული ტურისტული ლოკაციების, ანუ ბმა უნდა მოხდეს სწორი, რომ ტურისტი, რომელიც ჩამოდის ჩვენს რეგიონში, აუცილებლად, ვთქვათ, ახალციხიდან გადავიდეს ადიგენში, ადიგენიდან ასპინძაში, შემდეგ ახალქალაქში და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კონსოლიდირება ყველა იმ ტურისტული ლოკაციების, რაც ახლა გვაქვს მოცემულობა, და არა მარტო ეს, უნდა მოხდეს ახალი ლოკაციების შედგენა თვითონ აი გეგმიურად და ჩაბმა ამ ცხრილებში. აგრეთვე ეს იქნება მხოლოდ ტურისტული ძეგლები და ისტორიული ადგილები, თუ აქ იქნება თავმოყრილი ინფორმაცია, მაგალითად საოჯახო სასტუმროების შესახებაც, მაგალითად შესაძლებელი იქნება თუ არა, რომ ტურისტს გაუწიოს ორგანიზება ამ, ასე ვთქვათ, IP მიგივე ტრანსპორტის თვალსაზრისით, იმიტომ რომ როდესაც ჩამოდის ტურისტი, პირობითად რომ ავიღოთ, მაგალითად შესაძლოა ის მოდის ჩვეულებრივ სუბუქი მანქანით ახალციხემდე, მაგრამ შესაძლოა იყოს მაგალითად ოქროსციხე, სადაც ვერ მივა ის იმ ტრანსპორტით, რომლითაც მაგალითად მივა სოფელ, არ ვიცი რომელი სოფელი, უფრო ახლო სოფელი ქვემო ენთელი მაგალითად იქამდე. ანუ თუ მოხდება მაგალითად აი ასეთი, ესე ვთქვათ, უკვე რაღაც ეს ამ მიმართულებითაც ინფორმაციის მოგროვება და კოორდინირება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ემსახურება ამას, რომ ეს უნდა მოხდეს აი ერთიანი შეთავაზების სქემა. ანუ ჩვენ უნდა მივაწოდოთ ტურისტს, მაგას გულისხმობდი სწორედ საუბრის დაწყებისას, რომ აქ მოხდება თამოყრა რესურსების, ფინანსების, მარშრუტების, კადრების, ანუ ყველაფერი ერთად იქნება თამოყრილი. ანუ შეიქმნება სამცხე-ჯავახეთის ვებგვერდი, ჯერ მთლიანი, სადაც განთავსებული იქნება ყველაფერზე ინფორმაცია, რაც ტურიზმს უკავშირდება. კვების ობიექტის დაწყებული. ასევე უნდა განვითარდეს ტურიზმის სხვადასხვა მიმართულებები, როგორც არ ვთქვათ, ეკოტურიზმი, ველოტურიზმი და ასე შემდეგ. არ უნდა ვიყოთ რაღაცა მარტო ერთი სფეროთი მიყურადებული ამ ტურიზმის განვითარებასთან მიმართებაში. ამიტომ მე ვთვლი, რომ ამ ორგანიზაციის შექმნას და დროულად, ნუ ახლა რაღაც სამუშაო პროცესში ვართ, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ჩვენი რეგიონის შემდგომი. დიახ, რამდენი ადამიანი უნდა დაასაქმდეს? გაჟღერებული იყო, რომ მხოლოდ ორი ადამიანი, თუმცა პირობითად, რასაც პირველ ეტაპზე ვუყურებთ, ჯერ მინიმუმ საკმაოდ დიდი ინფორმაცია, მოსაგროვებელი, დასამუშავებელი, დასახარისხებელი. ეს პირველი ეტაპი იმისთვის, რომ მე უკვე ფუნქციონირება და თავისი მიზნის, ასე ვთქვათ, მისაღწევა დაიწყოს მუშაობა ამ IP-ს. რამდენი ადამიანი იქნება საკმარისი, ანუ ორი თუ იქნება საკმარისი, რაც თავშივე გაჟღერდა, თუ ჯერ არ არის ეს?
ესე ხა ჯერ ვართ მუშა პროცესში, როგორც გითხარით, დარეგისტრირდება ალბათ რამოდენიმე დღეში ეს ორგანიზაცია, შემდეგ უკვე გამოვაცხადებთ კონკურს და კომისიაში იქნებიან როგორც გუბერნიის. ვიში არჩევს, ეს იქნება საინტერესო. რა თქმა უნდა, იქნება ჩვენი მხრიდან გუბერნიის წარმომადგენელი, მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტები აფინანსებს ამ ორგანიზაციას და აუცილებლად ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია აქ აქტიურად იყოს ჩართული ბიზნეს სექტორი. რა კუთხით არის ეს განსაკუთრებული მნიშვნელოვანი? ესე იგი ჩვენ აქ უნდა ავიყვანოთ პირველ ეტაპზე სამი ადამიანი, ერთი იქნება დირექტორი და ორი დამხმარე. კონკურსის პირობები დაიდება და ჩაერთვებიან ამ კონკურსში უკვე სადღაც ორ კვირაში, სავარაუდოდ აპრილის ბოლოს თვლით რომ ეს პროცესი უნდა დამთავრდეს. იქიდან გამომდინარე, აპრილის ბოლოს უკვე კადრები უნდა ყავდეთ შერჩეული, უნდა გქონდეს. აი რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ბიზნეს სექტორი იყოს ჩართული აქტიურად შერჩევაში და შემდგომ უკვე ამ ორგანიზაციის მუშაობაში. ამ ორგანიზაციაში უნდა ჩაერთოს ბიზნეს სექტორის ყველა რგოლი, ანუ უნდა გაწევრიანდეს. ისინი გადაიხდიან, რაღაც არ ვიცი ხა საწევროც არის შესათახმებელი რამდენი იქნება და უკვე ეს ორგანიზაცია მოახდენს ამ თვითოლი გაწევრიანებული ბიზნეს რგოლის იქ პოპულარიზაციას, მათ ვებგვერდზე ზრუნვას, მათი ტურისტების მომსახურებაზე ზრუნვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ანუ არ ექნება მნიშვნელობა ეს ბიზნესმენი რა კუთხით მუშაობს? აბსოლუტურად ცულერტია, მას რესტორან, კვების ობიექტი, სასტუმრო, აქვს სამშენებლო კომპანია. ეს მოიცავს მთლიანად რეგიონში არსებულ ყველა ტურისტულ ობიექტს. რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდნენ ადამიანები, რომლებიც დასაქმდებიან აქ ორგანიზაციაში? ხო, პირველი ალბათ, ნუ რა თქმა უნდა, უმაღლესი განათლება, ინგლისურის ცოდნა, ნუ C1 ან C2, უნდა გქონდეს პრეზენტაციის უნარი, იმიტომ რომ მან ეს პროექტი უნდა წარადგინოს ბიზნეს სექტორთან, სხვადასხვა რგოლებთან და მან უნდა დაარწმუნოს ეს ბიზნესი, რომ გაწევრიანდნენ ამ ორგანიზაციაში და რამდენად წაადგება მათ მომავალში ამ ბიზნესის, მათ ბიზნეს განვითარებისთვის ეს ორგანიზაცია და ნუ კომუნიკაციის უნარი, ნუ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. დიახ, კიდევ ერთი საკითხი, რასაც მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ არის ეს ორგანიზაცია ჩამოყალიბებული, უკვე რაღაცნაირად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული ხმაური და დისკუსია მოჰყვა ამ ამბავს, ეს იყო დაფინანსების საკითხი, როდესაც სამხარეო ადმინისტრაციაში მსჯელობდნენ, გულისხმობ იმას, რომ განსხვავებული მოსაზრებები იყო მოკლედ იმასთან დაკავშირებით, საწყის ეტაპზე რა თანხა უნდა გამოიყოს ამ IP-ის ფუნქციონირებისთვის, დასახელდა 70,000 ლარი მაგალითად, თუმცა ხა ითქვა რომ ეს შეიძლება არც იყოს საკმარისი. დიახ, აი თუ შეგიძლია გითხრათ, პირველ ეტაპზე თუ არის უკვე გარკვეული და ჩამოყალიბებული, პირველ ეტაპზე თითოეული მუნიციპალიტეტი და რა თანხის გამოყოფა დაჭირდება ამ IP-ის? ზოგადად, როდესაც ჩვენ აი ამ პროექტის პრეზენტაცია გაკეთდა თბილისიდან, საუბარი იყო, რომ დაფინანსებული იყო სადღაც 100,000 მინიმალურ თანხაზე იყო საუბარი, ნუ 120, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა რაღაც სიფრთხილით ეკიდებიან ამას მუნიციპალიტეტის მერები, თავიდან გამოითქვა ეს მოსაზრება, რომ მოდი თავიდან თქვა თავიღოთ 10-15,000 ლარი თითოეულ მუნიციპალიტეტმა, ესე გამოთქვეს აზრი, შევხედოთ როგორი შედეგები დაიდება და შემდეგ უკვე გავზრდით. თუმცა მე რაღაცა კუთხით არ ვეთანხმები ამას, იმიტომ რომ თუ გინდა რომ რაღაც შედეგზე ორიენტირებული იყო, თავიდანვე ვთვლი რომ რაღაცა ცოტა სოლიდური თანხი უნდა მოხდეს ამ ორგანიზაციის დაფინანსებას. ხელი არ შეგეშალოს? ხო, ხელი არ შეგეშალოს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა სამი ადამიანი უნდა ავიყვანოთ, ამ ადამიანებს უნდა გქონდეთ სოლიდური ხელფასი, ძალიან დიდ საქმეს უნდა მოეჭიდონ ეს ადამიანები და კიდევ არის იქ უამრავი პატარ-პატარა ნიუანსები, რისთვისაც ალბათ ეს თანხები გაიწერება, მაგრამ ლირო შემდგომში ნამდვილად დადებს ეს ორგანიზაცია იმ შედეგს, რომ მუნიციპალიტეტები ნამდვილად გაზრდიან დაფინანსებას. ბორჯომა და ახალციხემ უკვე საკრებულოებმა მისცეს თანხმობა ამ IP-ის შექმნას. ექვსივე საკრებულო მიცა. უკვე ეს ჩვენ ბოლო ინფორმაცია გავიდა ეს საკრებულოს ხდომაზე. ტურიზმის სააგენტოდან იყო მითითება, ანუ მითითება იყო, ექვსივე საკრებულოზე კი ბატონო გავიდა და ექვსივე საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება. დიახ, სხვადასხვა შეხედულებაში არის ხოლმე დავა და კამათი, განსაკუთრებით
განსაკუთრებით ოპოზიციური პარტიების მხრიდან, როდესაც ნებისმიერი ახალი აიპი ჩნდება იმის შესახებ, რომ ის რაც შეუძლია რომ აკეთოს კერძო ბიზნესს, ეს არ უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, ანუ სახელმწიფომ არ უნდა დახარჯოს ფული ამაში. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია ის რაც კეთდება ბუნებრივია, თუმცა როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად შესაძლებელი იყო ეს გაკეთებულიყო სახელმწიფოს სახსრების გარეშე, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? იცით რა არის, მე აღვნიშნე რომ აქ არის თავმოყრილი სახელმწიფოც, კერძო სექტორიც და არასამთავრობო ორგანიზაციებიც, ანუ ყველა ერთად არის ჩართული ამ ორგანიზაციის საქმიანობის თვალყურის მიდევნებაში. აქედან გამომდინარე, იმ თანხას, რასაც სახელმწიფო დებს, ანუ მუნიციპალიტეტები, ეს არის აი ძალიან მწირი თანხა და აქ იქნება შემდეგ უკვე ჩართული იქნება საერთაშორისო ინსტიტუციებიც. აი იგივე საწყის ეტაპზე ჩვენ დახმარებას გვიწევს როგორც USAID, ასევე ზრდა, ანუ მოხდება ამ ოფისების ტექნიკით აღჭურვა მათი მხრიდან და შემდეგ მინდა და მეკითხა სწორედ, ანუ სრულად ისინი აღჭურვავენ ტექნიკით რა? დიახ, და რა იქნება ეს აი გარდა კომპიუტერ რებისა რაც თავისთავად აპმოიაზრება. აბა პირველ ეტაპზე რაც გვექნება ჩვენ გასაკეთებელი იგივე ვებგვერდთან დაკავშირებით, მუნიციპალიტეტებში ცალკე ვებგვერდები უნდა დამუშავდეს ამ ტურისტულ ლოკაციებთან დაკავშირებით. საკმაოდ დიდი სამუშაოა ახლა ამ გადასახედიდან, მე რო ვფიქრობ, საკმაოდ დიდი სამუშაოა და ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს ალბათ იმ კადრებიდან, ვისაც ჩვენ შევარჩევ და ავიყვან. ანუ ვებგვერდები ყველა მუნიციპალიტეტს ექნება თავისი აი ამ ტურისტული, ესე ვთქვა, ტურისტული მიმართულებებით, თუმცა კიდევ ვიმეორებ, არა მარტო ძეგლების თვალსაზრისით, ანუ აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია, რაც ტურიზმთან და ტურისტულ ლოკაციებთან იქნება კავშირში, ეს იქნება ყველაფერი ერთად კონსოლიდირებული და უკვე კოორდინირებული იქნება ამ ორგანიზაციის მიერ. ეს იქნება უდიდესი საქმე ყველა რეგიონში. კი, ნამდვილად დიდი ინფორმაცია მოსაგროვებელი, მით უმეტეს როცა მხოლოდ ისტორიულ ძეგლებზე არ არის საუბარი, უნდა გავცდეთ ამას და როდესაც უკვე რაღაცა სხვა საყოფაც მნიშვნელოვანი დეტალებიც არის იქ. საინტერესოა, სად იქნება ფიზიკურად ოფისი, ანუ სად იმუშავებს ეს იქნება სამხარეო ადმინისტრაციაში? არა, ეს ჩვენ შერჩეული გვაქვს უკვე, ესეც რაღაც მიმზიდველია ამ მხრივ, იქნება რაბათის ციხის ტერიტორიაზე. ახალციხის ციხის ტერიტორიაზე იმუშავებს და სადგან თავსდება ხომ? არ არის ამის უკვე სიხშირე? რაღაცა ბატონ დათოსთან მქონდა ამაზე საუბარი ციხის დირექტორთან, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ყველა ჩვენ ინოვაციაში და წამოწყებაში, მადლობა ამისთვის ბატონ დათოს. და უკვე შერჩეული ქონდა რა ორი ლოკაცია შემოგთავაზა და ნახოთ ახლა მაგით. დიახ, ეს ფართი საკმარისია. კი, საკმარისი იქნება. საუბრობთ იმაზე, რომ იქ ბევრი შენობა უფუნქციოდ დარჩა. კი, არა, ფართი საკმარისია და კარგი ფართიც იქნება შერჩეული. ისეთი რომ რაც ამ ორგანიზაციას შეეფერება. დიახ, ფაქტობრივად უკვე ნელ-ნელა დათბა, მოვიდა გაზაფხული და ტურისტული სეზონიც ცოტა ხანში დაიწყება. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა დროისთვის შეძლებს უკვე ეს ორგანიზაცია, მოდით ასე ვთქვათ, ჯერ მუშაობის დაწყებას, მუშაობის დაწყებაში თავიდან იგულისხმება ამ ინფორმაციის მოძიება და ასე შემდეგ, და ანუ როგორ ფიქრობთ აი ტურისტებისთვის დახმარებას და უკვე თავისი ბიზნის შესრულებას, როგორ ფიქრობთ როდის, რა პერიოდი დან შეძლებს? მე ვთვლი რომ თუ ეს აპრილის ბოლოს ყველაფერი მოხდა, უკვე კადრებიც იქნა შერჩეული და გამთავსდებით ოფისში, სადღაც ერთ თვეში, თვე ნახევარში მე ვერ ვიტყვირო ხა ეს ჩვენი მუშაობები რაღაცა და დიდ მოცულობებს მიწდება, მაგრამ რაღაც ნაწილობრივ იმაზე უკეთესი შეთავაზებები რაც წინა წლებში იყო, ჩვენ უკვე უნდა შევძლოთ სადღაც ერთ თვეში, თვე ნახევარში ვთვლი რომ რაღაცა შედეგი უკვე უნდა დავდოთ. კი, უკვე. ანუ რა ფორმით იმუშავებს? ეს იქნება ვებგვერდი, ბუნებრივი? ეს იქნება ვებგვერდი, ეს იქნება ბროშურები, სხვადასხვა სარეკლამო ბილბორდები, გვექნება აბსოლუტურად ყველა ტურისტულ სააგენტოებთან მემორანდუმები, ხელშეკრულებები გაფორმებული. ეს არის მთელი სისტემა. ეს ხო ჩვენ მარტო ერთი რეგიონი არ ვერთვებით, იგივე მუშაობები დაწყებულია 10-ვე რეგიონში, სამეგრელოში თითქმის დამთავრებულია და ნარჩენ 9 რეგიონში ჩვენს დონეზეა უკვე მუშაობა. ეს არის აი როგორც ჯაჭვი, ჩვენ ვიქნებით ერთი რგოლი ამ ჯაჭვის და ეს მთელი ციკლი იკრება. ამის გამოცდილება კიდევ მეორე აქვს ევროპის უამრავ ქვეყანას და აქედან არის ეს ყველაფერი შემდეგ გადმოღებულ, ჩვენ ახალს არაფერს არ ვიგონებთ და რა ვიცი ვთქვი რომ სისტემაში მოექცევა ალბათ. Ну, რა თქმა უნდა, ეს რაღაც 6 თვის მერე უკვე რაღაც შედეგს და შედეგზე იქნება ორიენტირებული ეს
organizatsia da davinekhat, magra ertveshi tvenakhevarshi ragatsa ai chanasakhshi unda kondes uqe ragatsa. De ai pirde tken ra molodini gakt realura turizmis ganvitarebis kutkhit es ai piras shetsulis ai ra ra molodini gakt tken dges magalitat akhltsikheshi rotsats modis turisti tken sorad aghnishnet ziritadat nakhulobs akhltsikhis tsikhes shemdgom vardzias nu ziritadi lokatsiebi es aris da akhltsikheshi safares ai zogadat ai ra molodini gakt ra unda shetsvalos regionshi turizmis ganvitarebis kutkhit ama ai pis gaisartos turistis meti turisti shemovides rogorc adgilobrivi ase utskhoetidan იქიდან გამომდინარე, რომ ინფორმაციულობა აკლია ხო ტურისტი, ვინ შემოდის საქართველოში, რატომღაც მათ არჩეული აქვთ რამდენიმე ტურისტული ლოკაცია და მხოლოდ იქ მიემართებიან. აი ამას წინათ ზუსტად აი რაბათის ციხის დირექტორთან ამაზეც ჰქონდა საუბარი, რომ ადამიანი რო ჯდება თვითფრინავში და მოემართება საქართველოსკენ, სპეციალური ბროშურები და ჟურნალები ხვდება მას თვითფრინავში და ადამიანი ეცნობა იმ ფრენის დროს და ჩვენ დაუკავშირდით უკვე ამ ჟურნალების რედაქტორებს, ჰქონდა საუბარი აგრეთვე არ ჯორჯიას გენერალურ დირექტორთან, რომ მოხდეს ამ საინფორმაციო ჟურნალებში და იგივე ბროშურები დაიბეჭდოს ჩვენი სამცხე-ჯავახეთში არსებულ ტურისტულ ლოკაციებზე და ეს დალაგდეს თვითფრინავში, იმიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია ცნობადობის ამაღლების მიზნით. აქედან გამომდინარე, მსგავსი აქციები, ეს ყველაფერი დაიგეგმება უკვე ამ IP-ში, რომელიც აი თუნდაც უკვე იქიდან რომ მოემართება ტურისტი, კონდეს მას მიზანმიმართულად განსაზღვრული, რომ მე რო გავემგზავრები სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, იქ რა უნდა ვნახო და იქ მხოლოდ არ უნდა ჩავიდე ერთი დღით ან რამოდენიმე საათით. ამიტომ აქ მთლიანი სქემა იქნება, რაც გადაიყვანს ერთი მუნიციპალიტეტიდან მეორეში, ერთი ქალაქიდან მეორეში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურულად ამას არ არის თქვა ყველგან ყველაფერი გამართული, მაგრამ ალბათ ეტაპობრივად ესეც გამოსწორდება. თქვენ ინფრასტრუქტურა ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნა, რაშიც თავისთავად მოიაზრება სულ მინიმუმ გზა და ძალიან ხშირად სულ ხოლმე საფარეშოებზე. დიახ, საკმაოდ ნამდვილად, არა მხოლოდ ჩვენთან ახალციხეში და რეგიონში, ზოგადად საქართველოში ტურისტების გამოჩენით ჩვენ სიმაზე ვისაუბრებთ. 50%, ანუ რა აკლია საქართველოში, ანუ როცა მიდიხარ და ნუ ძალიან კმაყოფილები არიან ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხო ჩვენთან ქართული სამზარეულო და ქართული ფოლკლორი თავრთოვანებულები მიდიან, აი რა არ მოგეწონა ის, რომ არ არის საპირპარეშო ძალიან ხშირ ტურისტულ ლოკაციაზე. არ არის იგივე წყალი, მაგალითად. იგივე წყალი, კი ბატონო. ამაზე ალბათ უნდა იზრუნოს შესაბამისმა ორგანოებმა, იმიტომ რომ შესაძლებელია იგივე ბიოტუალეტების განთავსება ტურისტული სეზონის დაწყების წინ და ეს არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტარული კომფორტი რო შეექმნათ. როდესაც ტურიზმზე ვისაუბრებთ, ბუნებრივია მოვიაზრებთ იმასაც, რომ კერძო ბიზნესიც რაღაცნაირად განვითარდება წინწამო, იგივე საოჯახო სასტუმროები. რა ძალისხმევას მოითხოვს საოჯახო სასტუმროების მესაკუთრეებისგან, ანუ რა ძალისხმევა უნდა გაციონ საოჯახო სასტუმრო რობის მესაკუთრეებმა იმისთვის, რომ დავშოთ მეტი ტურისტი მოიზიდონ, ან აი ამ შემთხვევაში ახალ IP-სთან თანამშრომლობის თვალსაზრისით თუ უნდა გააკეთონ მათ რამე, თუ თვითონ ესე ვთქვათ მოიძევენ, მიაკითხავენ, ანუ აი მათთან თანამშრომლობა როგორ წარმოგიდგენიათ? აუცილებელია ეს თანამშრომლობა, ანუ აქ უნდა მოხდეს ორმხრივი თანამშრომლობა, თვითონაც უნდა დაუკავშირდნენ ამ IP-ს და ჩვენ თანამშრომლებსაც უკვე უნდა გქონდეთ აღრიცხვა ჩატარებული, თუ არ ვიცი, აყვანილი ყავდეთ აღრიცხვაზე ის ადამიანები, რომლებიც ფლობენ ესეც საოჯახო სასტუმროებს ან საოჯახო ბიზნესს, იგივე ძალიან აქტიურად მუშაობენ მაგალითად მცხეთათიანეთის რეგიონში, მე რამოდენიმე ოჯახში ვარ ნამყოფი, აქვთ ძალიან პატარა რაღაცა იქ საწარმო, სადაც თვითონ უშვებენ ღვინოს და უკვე ისინი ხელშეკრულებები აქვს დადებული ტურისტულ სააგენტოებთან, მიდის იქ ჯგუფი, აგემოვნებს იქ ღვინოს, თან სადილობენ და შემდეგ უკვე მოემართებიან შემდეგ ტურისტულ ლოკაციაზე. რა თქმა უნდა, მსგავსი ლოკაციების შექმნა ჩვენს რეგიონშიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და თუ არის უკვე შექმნილი, ეს არის მოსაძიებელი, უნდა გავაწევრიანოთ ამ ორგანიზაციაში და ისინი დავტვირთოთ მაქსიმალურად და მათ გაუჩნდება დამატებითი შემოსავალი და მე ეს უკვე მოტივაცია იქნება სხვა ადამიანებისთვისაც, რომ განავითარონ
ეს ბიზნესი. Я ხალხი უჭირთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ასეთ ტიპის, ესე ვთქვათ, მეწარმეებს შეგვიძლია ვთქვათ თუ ბიზნესის წარმომადგენლებს, თუნდაც მცირე გრანტების დაწერა იმისთვის, რომ მიიღონ გარკვეული დაფინანსება და ხშირად საწყისი ეტაპისთვის არ აქვთ ხოლმე საკუთარი, ესე ვთქვათ, სახსრები. ხომ არ მოიაზრება და უშოთ ამ მიმართულებითაც, უშოთ რაიმე დიახ, ან ტრენინგების ჩატარება, ან არ ვიცი, რაიმე ასეთზე თუ ფიქრობთ ამ მიმართულებით. პროექტი არის და ფინანსდება საქართველოში აი მცირე ბიზნეს განვითარებისთვის და ამას უზრუნველყოფს სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციები და აგრეთვე საელჩოები, რომლებიც ტურიზმის მიმართულებას აფინანსებენ და ძალიან ხშირად არის ჩავარდნა იქ, რომ ადამიანი არ არის ინფორმირებული, ერთი ან მეორე მიიღო ინფორმაცია, მაგრამ არ იცის როგორ დაწეროს ეს პროექტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს ორგანიზაცია დაიწყებს თუ არა მუშაობას, ამ კუთხით გავუწევთ დახმარებას ყველა იმ ადამიანს, ვისაც დაინტერესებს ეს საკითხები. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ელემენტარულად ზოგჯერ არის რომ უნდა დაწერო ეს პროექტი ინგლისურად. ან მოიცავს რაღაც გარკვეულ პუნქტებს და ნუ ადამიანი ვერ ერკვევა ახლა როგორ ჩაჯდეს ზუსტად, როგორ მიყვეს იმ პუნქტებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვეყოლება ჯგუფი, რომლებიც დაეხმარება ადამიანებს ამ საკითხების მოგვარებაში, კი ბატონო. დიახ, და ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორ წარმოგიდგენიათ, როცა უკვე ეს, ესე ვთქვათ, პირველი ტურისტული სეზონი მიიწურება, ან ამ აიპის შექმნიდან აი წლის ბოლოსთვის მაინც თუ ვიგრძნობთ ტურისტებს? აუცილებლად უნდა ვიგრძნოთ და აუცილებლად მომავალთ ალბათ თქვენთან და შევაჯამებთ ამ ერთლიან მუშაობას. რა ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას ვიგრძნობთ და იგრძნობს თითოეული ჩვენთაგანი. იმიტომ რომ ძალიან კარგი ორგანიზაციაა, ეხა რამდენადაც გავეცანი დეტალურად ყველაფერს და პრეზენტაციის დროსაც იქ უამრავი კითხვა დაისვა და ყველაფერს გაეცა თან პასუხი. მუნიციპალიტეტები ძალიან ჩაერთნენ ამ ორგანიზაციის შექმნის პროცესში და მე ვთვლი, რომ ერთობლივად ამ პროექტმა უნდა გაამართლოს. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია, როდესაც თანხის ოდენობა უფრო ზუსტად განისაზღვრება, რომელიმე მუნიციპალიტეტმა გააპროტესტოს, ან უბრალოდ გააპროტესტოს არა იმიტომ, რომ დავშოთ არ სურს თანხა გამოყოს ამ მნიშვნელოვანი საქმისთვის, უბრალოდ იმიტომ, რომ დავშოთ არ აქვს საშუალება. აა, საშუალება არ აქვს ფინანსურად. ხო, ეს ეხა წინასწარ ამის განსაზღვრა არ ვიცი როგორ შეიძლება, მაგრამ ამ ეტაპზე, რაც ჩვენ განვიხილეთ გავეცანი და აი პრეზენტაციას ვესწრებოდით, არც ერთ მუნიციპალიტეტს არ გამოუთქვია უარი, რომ თქვა ამ თანხას არ დადებდა, პრობლემა არ ქონია. უბრალოდ შემდგომში მე ვთვლი, რომ ისინი თვალნათლივ დაინახავენ ამის შედეგს და თუ იქ რაღაცა თანხის გაზრდაზე იქნება საუბარი, ვთვლი, რომ ამაზეც არ უნდა იყვნენ წინააღმდეგები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ემსახურება მათი მუნიციპალიტეტის განვითარებას, პოპულარიზაციას და აქედან გამომდინარე წინააღმდეგობები არ უნდა. და როდის აპირებთ, როდის დარეგისტრირდება უკვე ოფიციალურად ესეც რომ გითხრათ? იმ კვირაში მაქსიმუმ, ხო, სადღაც რამოდენიმე დღე გჭირდება ამისთვის, უკვე საბუთები ყველაფერი გამზადებულია, აუცილებლად გეტყვით ამის შესახებაც. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მივადევნებთ თვალყურს აიპის შექმნასაც და შემდგომის მუშაობასაც, იმედია რეგიონში გაზრდის მისი აქტიური მუშაობა ტურისტების რაოდენობას. მე შეგახსენებთ, რომ სამცხე-ჯავახეთში შექმნილი ახალი აიპის შესახებ საუბრობდით, ნუ თუმცა ჯერ შექმნილიც არ არის, არ დარეგისტრირებულა. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ეკა ორჯონიკიძე სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციიდან. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ნახვამდის.